მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე. რა კარგი ამბავი გელოდებათ სამყაროდან? რა ბედნიერება გელოდებათ? Ну, ასეთი დასათაურებით ბევრჯერ ჩამიწერია ვიდეო, მაგრამ სხვადასხვა ინფორმაციები წამოსულა მაშინ, ხო? არც ერთი ინფორმაცია ერთმანეთს არ გავს. მოდით, რა ბედნიერი დღეები მოდის სამყაროდან თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ მე. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და ნახოთ აბა, ვინც აი ამ ვიდეოს ნახავს, ამ დასათაურებით მისთვის იქნება ეს ვიდეო, ეს ინფორმაცია. ვისაც აღიზიანებს შემი ჯვარი, რომ იკეთია და თან ტაროს როშლი, წადით სხვაგან, შემოკარგებო, წადით. ოღონდაც ნუ გამლანძღავთ და ნუ გამათრევთ. მე მიკეთია ჯვარი, იმიტომ რომ მიკეთია და ვიცი რატომაც უნდა მეკეთოს და ეს არის ჩემი. ჩემი განუყოფელი. და მე არ ვაპირებ, რომ ახსნა განმარტება გავაკეთო აქ. რატომ ჯვარი და სად ჯვარი და სად ტარო? ტაროს აქვს თავისი ადგილი, ტარო არის ჩემი სამუშაო. ეს არის ხელსაწყო, გაიგეთ. გაიგეთ, ჩემო კარგებო, ვინც ახალი შემოსული ხართ. და ვინც ძველი მეგობრები ხართ, იმათ მაგ იცით, რომ ეს არ არის ჩემი სპეციალობა და მე არა ვარ მოწოდებით ტაროლოგი. ეს არის ჩემი ჰობი. მე ვარ დაინტერესებული ტაროთი, ვკითხულობ ტაროს არკანებს და მიყვარს ადამიანებთან საუბარი ფსიქოლოგიურ თემებზე. აი ასე. ჩვენი პერსონალურად ტაროს გაშლა, ვისაც ჩემთან ქონია შეხება, აი ასეთი საუბრებით, იმათ მაგ იციან, რომ ჩემთან მარტო ტაროს გაშლა არ არის, ეს არის საუბრები, ეს არის მიგნება, ეს არის აღმოჩენა იმ კონკრეტული პრობლემისა, რაც არსებობს ამ პიროვნებაში. აი ესეთი, ესე მიმდინარეობს ჩვენთან პერსონალურად ტაროს გაშლა. ისე რომ ჩემგან ადამიანი როცა მიდის, ასე ვთქვათ, რომ მთავრდება ეს პერსონალურად ტაროს გაშლა, ჩემი მიზანია, რომ ეს პიროვნება წავიდეს ჩემგან და დავიმშვიდობო. Ну, რა თქმა უნდა, დროებით დავიმშვიდობო. განთავისუფლებული უნდა იყოს, კარხასიაძე უნდა იყოს, ხო გესმით? ის უნდა იყოს თავისუფალი იმ პრობლემისგან, რომელი პრობლემითაც შემოვიდა ჩემთან საუბარში. აი ეს არის ჩემი მიზანი. და რა ტაროს გაშლა? Ну, რა თქმა უნდა, ტაროს გაშლასთან ერთად ეს ყველაფერი, აი ასე გართობა გართობაში მიმყავს და ფსიქოლოგიურ საუბრებში შემყავს პიროვნება, შემკითხველი. მოკლედ, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რა ახალი ამბები მოდის თქვენკენ? ახალი, კარგი, პოზიტიური ამბები. ნახოთ. ახალი და პოზიტიური ამბები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოდის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა პირველ რიგში? როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ ახლა პირველ რიგში? ნახოთ აბა. აი აქ ჩანს, ნუ ამოვიდა ასეთი სიტუაცია. ადამიანების ჯგუფი, რომლებიც მიყურებენ მე, და რომ დაიჭირა ეს ინფორმაცია, ნუ რაღაცნაირად ენერგოინფორმაციულ ველზე გავიდა, ხო? ტარო, ან თქვენ გამოხვედით, როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ. რამდენადაც ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაცია, ჩვენი ენერგია. ინფორმაცია და ენერგია ერთი და იგივეა. აქ ჩანს ესეთი ინფორმაცია. კონკრეტული ადამიანების ფიქრები, დარდი აღიბეჭდა ტაროზე. სამი არკანია, სამივე ერთმანეთზე უარესი ინფორმაციით. აქ ჩანს თქვენი პრობლემა, თქვენი სევდა. ენერგო ვამპირის მირო ვიღაცა ან რაღაცა სიტუაცია გართმევთ ენერგიას. სიტუაცია, რომელიც აი როიტყვენ შემოგდებულია თქვენ ცხოვრებაში, როგორც განსაცდელი, როგორც თქვენი სულიერი განვითარებისთვის. თქვენ ამ განსაცდელზე უნდა მიიღოთ ახალ დიდი გამოცდილება და უნდა დაინახოთ ბევრი რამე, საკუთარი შეცდომები და სხვისი შეცდომებიც. და აქ ჩანს პირდაპირ, აი ძალიან დარდობთ. არ უნდა ამას დარდი. ამას ჭირდება ამ სიტუაციას გაცნობიერება, რაც ხდება ახლა თქვენ, რა სიტუაციაში იმყოფებით. გააცნობიერეთ და გადადგით ნაბიჯი, კი არ უნდა ჩავარდეთ ესე.
როგორც ახლა აქ დავარდნილი ადამიანი, ხო? და ნახეთ როგორი ტკივილია. როგორი ტკი სულიერ ტკივილს განიცდის ეს ადამიანი რაღაცა სიტუაციიდან გამომდინარე. შეიძლება ეს სიტუაცია ადამიანებმა შეუქმნეს. Ну, რა თქმა უნდა, ადამიანები შეუქმნება მეტივი. ნახოთ ახლა თქვენ ხედავთ აი ასეთნაირად თქვენი ფიქრები, თქვენი განსაცდელი, თქვენი ენერგიების გარღვევა. სიტუაცია, რომელსაც თქვენ კვებავთ თქვენი ენერგიებით. ანუ გართმევთ ეს სიტუაცია. თქვენივე მიზეზით, რა თქმა უნდა, თქვენ ვერ აკონტროლებთ თქვენს ნებისყოფას, მთლიანად ჩართული ხართ ამ ფიქრებში, მთლიანად ჩართული ხართ ამ დეპრესიაში და დაგიმორჩილათ ამ დეპრესია. დაგიმორჩილათ ამ ფიქრებმა. ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც შემოიჭრნენ თქვენ ცხოვრებაში, ჩვენივრად წამოგაგეს ანკესზე და მიგაქანებენ თავის გზაზე. ეს არის ნიმუში აი ამისი, ტიპიური მაგალითი, რომ თქვენ იმყოფებით ჩაბმული ხართ თქვენ აი ამ ენერგეტიკული ქანქარების, ანუ დემონების ანკესზე ხართ წამოგებული და მიგაქანებენ თავიანთ გზაზე. დასუსტებული ჩანხართ. ჯერ გამოგაცალათ ენერგია და შემდეგ კი გაგეყენათ თავის გზაზე. ეხლა უნდა გააჩეროთ ეს. ეს მსვლელობა უნდა გააჩეროთ ეს, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული ქანქარების ეს აქტივობა უნდა შეზღუდოთ, უნდა შეწყვიტოთ. და ეს შეწყვეტა ხდება საკუთარი თავიდან. უნდა გააცნობიეროთ თქვენი მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც იმყოფებით, უნდა უთხრათ საკუთარ თავს. ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. ანუ თქვენ ამ სიტყვებით გააცნობიერებთ იმ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, რის გამოც იმყოფებით, ვის გამოც იმყოფებით და თქვენ აღმოაჩენთ, რომ იმ ვიღაცისაგან თუ რეღაცისაგან წამოვიდა ენერგეტიკული ქანქარები, თქვენ აღმოჩნდით ამ ქანქარების ზეგავლენის ქვეშ და მოხდა ის, რაც მოხდა. ამ ენერგეტიკულმა ქანქარებმა თქვენზე იმძლავრეს. აი ესეთი სიტუაცია. თქვენ ახლა ამ შემთხვევაში უნდა გამოფხიზლდეთ, უნდა უთხრათ საკუთარ თავს, რომ ვხედავ რეალობას, ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას და უკვე გააცნობიერებთ და უკან დაიხევენ აი ეს ენერგეტიკული ქანქარები, რომ დაგინახავენ თქვენ გამოფხიზლებულს, გესმით? რომ დაგინახავენ თქვენ უკვე გამოფხიზლებულს, აზრზე მოსულს, ისინი დაიხევენ უკან. ეხლა ვნახოთ თქვენი შემდეგი ნაბიჯი, უკვე გამოფხიზლებული რო იქნებით. ამ რჩევების მერე ვნახოთ აბა, რას იზავენ ენერგეტიკული ქანქარები, როგორ დაიხევენ უკან. ანუ ვსაუბრებთ რაზე. რა ბედნიერებად, რა კარგი ამბები მოდის მომავლიდან. ეს უკვე კარგი ამბავი იქნება. ეხლა თუ გამოჩნდა აქ, რომ თქვენ დაგეხსნებიან ენერგეტიკული ქანქარები, იმიტომ რომ ერთ უბედურებას მეორე შეიძლება მოყვეს, მეორეს მესამე. Ну, რაღაცა სადღაც უნდა მოხდეს ეს ჩახსნა, ხო? რაღაც აი ამ ძაფების. ნახოთ ახლა თქვენ ახლო მომავალში. ორი კარტი ამოვიდა, 1, 2 და მესამესაც ამოვიღებ. უახლოესი დღეების რაღაცა კარგი ამბები. გამოშდა კიდევ ეს პერსპექტივა, რა თქმა უნდა, თქვენ რომ გამოიღვიძებთ უკვე ენერგეტიკული, რა ქვია იმათ, კაცო, ენერგეტიკული ქანქარებიც უკან იხევენ, ასე ვთქვათ, მათი ბოროტი განზრახვა, ჩაუვარდებათ კოვზი ნაცარში და იფიქრებენ, რომ გამოიღვიძე ამ ადამიანმა და ეხლა უკვე ჩვენ ვეღარ შევწვით მასთან, მას ვეღარ დავასუსტებთ უკვე, მორჩა და უკვე გადიან თქვენგან და მერე მიდიან სხვასთან. ვინც ვისაც ნახავენ სურს. შემდეგ ნახეთ ახლა. ჩანს პერსპექტივა, კვერთხები, უზარმაზარი, კარგი, მაგარი პერსპექტივა. შეგახედეთ ამას. აი, დიდება უფალს. ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, სამი არკანი ამოვიდა. პერსპექტივა, ხალხო, არ გაუშვათ ეს პერსპექტივა ხელიდან. იმიტომ რომ ამ პერსპექტივას მოყვება მერე სურვილის ასრულება უმაღლეს დონეზე, ტუზის კვერთხები ჩანს. ამას შეხედეთ. ცეცხლის ნიშანია, ენერგია მოგდით. ენერგია, სიძლიერე მოგდით, გესმით? აი საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ, რომ თქვენ გახართ ფეხზე მიუხედავად იმისა, რომ ასეთი რაღაც ქარტეხილი გადაგიარათ წარსულში, ხო? და აი ამ რჩევების მერე თქვენ უნდა დადგეთ ფეხზე. მე ხლა დარწმუნებული არ ვარ, რომ ჩემი ლაპარაკი გაჭრის. შეიძლება თქვენ ისედაც მოხვიდეთ აზრზე. აბა ნახოთ, აი
და ჩანხართ აქ უკვე გამარჯვებული. სულიერი ზეიმი, თქვენთან ერთად კიდე ვიღაცები ზეიმობენ, ალბათ ოჯახის წევრები, რომლებიც ცოტა ხნის წინ რო ხედავდნენ ისე მოშვებულ დეპრესიაში, ეხლა უკვე სხვანაირად ხართ, ეხლა უკვე სული ზეიმია თქვენი. ამას შეხედეთ. ანუ ესე იგი ნახეთ, როგორი ინფორმაცია წამოვიდა. უახლოესი დღეების, მომავლის იღბარი და ბედნიერება, რომელიც მოდის აი იმ ძიმე დამტკუნველი წასულისა და აწყოს მერე. აი ეს სამი კარტი. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. მომავალი არის ფრიად კარგი. აქტივობა ჩანს, ენერგია ჩანს და საკუთარ თავში უკვე რწმენა ჩანს, გესმით, თქვენი გაძლიერება ჩანს. აი ეს არის მთავარი. ასე რომ თქვენი რაღაცა პერიოდში თუ იგრძენით თქვენ მარცხი, ეს მხოლოდ იყო იცით რისი შედეგი, რომ თქვენ რაღაცა სისუსტე გამოიჩინეთ და სამყარომ სწორედ ეს გააკეთა. სადაც არის სისუსტე, ზუსტად იქ გვირტყავს, გესმით, სამყარო და გვიგზავნის იქ განსაცდელებს. გაკვეთილია ეს ერთგვარი გაკვეთილი, რომ აბა როგორ გაუძლებს ესა თუ ის ადამიანი, აბა რანაირად გაუძლებს. ფაქტია, რომ თქვენ ვერ გაუძელით და დეპრესიაში ჩაგაგდოთ, ხო ამ ამბავმა. შეიძლება ეს იყოს დიდი სიყვარული, ფანატიზმში გადავარდნილი სიყვარული, შეიძლება ეს იყოს რაღაცა კარიერული კრახი, შეიძლება ეს იყოს დიდი ვალები და ასე შემდეგ. ვალებს ჩავარდნა კი არ სჭირდება, არამედ გააქტიურება სჭირდება, რომ იმუშაოთ, რაღაცა კრეატიული გზები გამონახოთ და გაისტუმროთ ეს ვალები. ასე რომ დეპრესია, ნევრასტენია თუ აგრესია თუ რაც გინდათ ის დარგვით, ეს უადგილოა ასეთ სიტუაციაში, პირიქით უფრო დაამძიმებს თქვენს მდგომარეობას. იყავით მაგრა, იყავით შემართებით, ცხოვრება არც ისეთი მსუბუქია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საინტერესოა. საინტერესოა ამ თავისი რაღაცა ხრიკებით და თავისი რაღაცა ცელკობებით, რომ ეს გვეთამაშება, ხო? ნამდვილად საინტერესო და ღირს. ვირს ნამდვილად ცხოვრება. ესე რომ არ იყოს, მაშინ ძალიან უინტერესო იყო იქნებოდა ადამიანის ყოფა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გავთ ტაროს არხი და ვინც ახლა იწერთ. დიდი მადლობა ყველას თქვენ. გამოყატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ამდენთაც YouTube ამოწმებს თითოეულ ჩემს ვიდეოს ამ ლაიქებით, მოწონებებით და რა თქმა უნდა თქვენი თითოეული ლაიქი ჩემთვისაც სამოტივაციო ძალიან ძალიან ძვირფასია. ტაროსთვისაც და თქვენთვისაც, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, მადლიერების გამოხატულება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, ძალიან. მოკლედ, ჩემო კარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეზიჯოთ 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343, დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. რა თქმა უნდა, თქვენს გარეშე რა აზრი აქვს ისე ტაროს გაშლას? კარტების გაშლას არაფერი აზრი არ აქვს. ისკერა და საჯაროთ რომ ვშლით აროს, აქაც გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ 100%-ით აგისრულდებათ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, მე კიდე ერთი. და როცა პერსონალურად მიმდინარეობს აროს გაშლა, აი ჩემსა და შემკითხელს შორის უკვე იბმევა რაღაცა ესეთი ინფორმაციული ძაფები, გესმით, უხილავი ძაფები. ვსაუბრობთ, ვეკითხებით ტაროს და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩემო კარგებო, აი ასე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.